მოგესალმებით სახელმწიფო მინისტრო, მადლობა მობრძანებისთვის, ბატონო რექტორო, მსმენელებო, ოფიცრებო. მინდა ასევე მადლობა უთხრა ნატოს საინფორმაციო ცენტრს ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის. მინდა დავიწყო იმით, რომ მართლაც ჩვენ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ის სტრატეგიული არჩევანი, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ნატოში გაწევრიანებას. დღეს ნატო არის უდიდესი გამოწვევების წინაშე. ამიტომ ჩემი ლექციის სტრუქტურა იქნება ორი ძირითადი ნაწილისგან შემდგარი. პირველი სწორედ ამ გამოწვევებს შეეხება, რათა ჩვენ როგორც ქვეყანა, რომელიც ცდილობს იყოს ნატოს თავსებადი ქვეყანა, როგორ პასუხობს ადეკვატურად ნატოსთან ერთად ამ გამოწვევებს, მინდა თქვენთან ერთად გავიაზრო. ასე რომ ლექციის პირველი ნაწილი ძირითადად დაეთმობა თუ როგორ რა მიზანს ემსახურებოდა ნატოს ჩამოყალიბება, დღეს რა დიდი გამოწვევების წინაშე დგას. თქვენ თუ ნახავთ და ალბათ ნახეთ კიდევაც ორი კვირის წინ, როდესაც ნატოს წლიური ანგარიში გამოქვეყნდა, პრაქტიკულად ეს ანგარიში იწყება სიტყვებით, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ასეთი გამოწვევების წინაშე ნატო არასდროს არ მდგარა. შესაბამისად, ნატოს წინაშე დგას ამოცანა იყოს ამ საფრთხეების მიმართ ადეკვატური, ქონდეს უნარი ადაპტირების და ქონდეს უნარი ტრანსფორმაციის. ჩვენ რას ვაკეთებთ ამ საფრთხეების გასამკლავებლად? ეს არის პირველი რიგის ამოცანა, როდესაც ჩვენი უწყების რეფორმებზე ვიტყვიორიედეს სიტყვას. პირველი, რასიც მე თქვენთან ერთად ნატოს ამოცანას ხედავ, ეს არის, რომ დაიცვას უსაფრთხოება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი ქვეყნების და დაიცვას იზღირებულებები, რისთვისაც ნატო შეიქმნა. თქვენ ნატოს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების პრეამბულას, როდესაც წაიკითხავთ, იქ ხედავთ სამ ძირითად ღირებულებას, რისთვისაც ნატო ჩამოყალიბდა. ეს არის პირველი, დემოკრატიული სახელმწიფო, ძირითადი თავისუფლებები და სამართლებრივი სახელმწიფო. და როდესაც ვსაუბრობთ, რომ სწორედ ღირებულებების დასაცავად შეიქმნა ნატო, ეს იმას გულისხმობს, რომ თითოეული ადამიანის ცხოვრება ისე უნდა ყოფილიყო მოწესრიგებული ამ სახელმწიფოების ფარგლებში, რომ ეგრძნო თითოეულს თავი ღირსეულად, დაცულად და ქვეყანას ქონოდა განვითარების შესაძლებლობები. ამ საფრთხის წინაშე იდგა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ნატოს წევრი ქვეყნები ჩამოყალიბების ეტაპზე და დადგა დღის წესრიგში სწორედ ამ ქვეყნების ერთი მიზნისთვის გაერთიანება, რათა სწორედ ნატოს ტრანსფორმაცია, საფრთხეებთან ადაპტირება სწორედ ემსახურებოდეს მთავარ მიზანს, ამ ღირებულებების დაცვას, პირველ რიგში ადამიანის დაცვას, მისი ღირსების, მისი თავისუფლებების დაცვას. საფრთხეს კი ამ ღირებულებებს უქმნიდა ისეთი სისტემა და ისეთი სახელმწიფო, რომელიც ცდილობდა სხვა სისტემის გავრცელებას, მათ შორის ევროპის კონტინენტზე. ეს საფრთხე მოდიოდა ჩამოყალიბების ეტაპზე ნატოსი საბჭოთა კავშირიდან. შესაბამისად, რამდენიმე სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ ყოფილიყო ძალიან ადეკვატური პასუხი ამ საფრთხეების მიმართ, რომელიც საბჭოთა კავშირიდან მოდიოდა, და ამას ჩვენ უწოდებთ და ზოგადად ეს ცნობილია, როგორც შეკავების სტრატეგია და თავდაცვის სტრატეგია, სწორედ ამ საფრთხეებისგან შეკავების სტრატეგია. მინდა ის პერიოდები გითხრათ, რა პერიოდებიც ნატომ დღემდე განვლო, კერძოდ იმ 10 წლეულების ფარგლებში,
ჩამოყალიბების დღიდან, რა წლეულების წინაშეც იდგა ნატოსთვის გარკვეული ტრანსფორმაციის ამოცანები. პირველი, ეს უკავშირდება 50-იან წლებს, როდესაც, და ეს მნიშვნელოვანი წელია, როდესაც სწორედ თავდაცვა და შეკავების ამოცანა იყო პირველი ნატოსთვის უმთავრესი საბჭოთა კავშირისგან მომდინარე საფრთხეების შესაკავებლად. თუმცა ასევე იმასაც უნდა გაუსვათ ხაზი, რომ 1956 წელს სამმა საგარეო საქმეთა მინისტრმა და სიმბოლურად დოკუმენტს, რომელიც ამ მინისტრებმა შექმნეს, ეწოდება სამი ბრძენი კაცის მოხსენება, თქვეს, რომ ნატო არ არის მხოლოდ სამხედრო ორგანიზაცია, არამედ ის არის სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია. და დღემდე ნატო სწორედ ეს შინაარსი აქვს. შინაარსი იმისა, რომ გადაწყვეტილებები მიიღება კონსენსუსის გზით და გადაწყვეტილებები ემსახურება თანასწორობას და გადაწყვეტილებები ემსახურება იმას, რომ არამხოლოდ სამხედრო პასუხი გასცეს ადეკვატური გამოწვევებს, არამედ იყოს პოლიტიკურად მყარი ორგანიზაცია იმისთვის, რომ ის ღირებულებები გაამყაროს, რისთვისაც ნატო შეიქმნა, კერძოდ დემოკრატიული სახელმწიფოს, სამართლებრივი სახელმწიფოს და თითოეული ადამიანის ფუნდამენტური უფლებების გასამყარებლად შექმნილი პოლიტიკური ორგანიზაცია. 50-იან წლებში ეს დაპირისპირება ძალიან მწვავე იყო შეკავების პოლიტიკის ფარგლებში. ერთგვარი სახელწოდებაც მასიური შურისგებისა, რომელიც თავიდან ჰქონდა სამხედრო სტრატეგიისთვის შემუშავებული ნატოს, ადეკვატურად პასუხობდა ამ მწვავე დაპირისპირებას, კერძოდ იმას, რომ ნატო მზად იყო წევრი ქვეყნები ყველა სამხედრო შემოტევისთვის საბჭოთა კავშირის მხრიდან ეპასუხა ბირთული ომით, ანუ მასიური შურისგებით. და შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ ამ სტრატეგიის სახელწოდებიდან გამომდინარე დაასკვნათ, რამდენად მწვავე იყო შეკავების პოლიტიკა, რამდენად მწვავე იყო ამ ორ ბლოკ შორის დაპირისპირება. ორ ბლოკზე როცა ვსაუბრობ, ხედველობაში მაქვს ასევე 55 წელს, 1955 წელს შექმნილი ვარშავის ხელშეკრულების საფუძველზე ბლოკი, რომელიც უპირისპირდებოდა სწორედ იმ ღირებულებების სახელმწიფოს, რომელიც დემოკრატიას და სამართლებრივ სახელმწიფოს პრინციპებს ეფუძნებოდა. 60-იან წლებში, და მინდა ეს მოკლე დავახასიათო, ნატოს წევრი ქვეყნები უფრო არჩევენ მსუბუქ პოლიტიკას, კერძოდ ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრმა და მისი მოხსენების საფუძველზე ნატო ირჩევს სტრატეგიას სამხედრო შეკავებასთან ერთად, ასევე პოლიტიკური დიალოგის აუცილებლობას. და შესაბამისად 70-იანი წლები იყო უფრო ამ დაპირისპირების ერთგვარი განმუხტვის წლები. მაგრამ 90-იანი წლების დასაწყისში ეს დაპირისპირება კვლავ გარკვეულ ნიშნულს აღწევს, თუმცა 80-იანი წლების მეორე ნახევარი იცით, რომ უკვე ცივი ომის დასასრულს უკავშირდება და შესაბამისად საფრთხეების შეკავების აუცილებლობა იმ დონეზე, როგორც ეს 50-იან წლებში იყო, დღის წესრიგიდან მოიხსნა. რა იყო 90-იანი წლებიდან, და ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ნატოს უკვე ამოცანა, გამოწვევები. ნატოს მთავარი ამოცანა იყო უკვე ჩრდილოეთ ატლანტიკური ალიანსის ფარგლებში მშვიდობისა და უსაფრთხოების შენარჩუნება და ბუნებრივია გაფართოების პოლიტიკის ხელშეწყობა. კერძოდ, ეგრეთ წოდებული ღია პოლიტიკის წარმოება იმ ქვეყნების მიმართ, რომლებიც წარსულში, როგორც ვარშავის ხელშეკრულების წევრი ქვეყნები, ერთგვარ ტრებს წარმოადგენდა უკვე ნატოს წარმოადგენდა ნატოს წევრი ქვეყნებისთვის. ასე რომ თანამშრომლობა იყო უკვე 90-იანი წლებში მნიშვნელოვანესი გამოწვევა ნატოსთვის და ამ გამოწვევას ძალიან ადეკვატურად უპასუხა ნატომ, როდესაც ღია პოლიტიკის ფარგლებში, ღია კარის პოლიტიკის ფარგლებში დაახლოებით 12 ქვეყანა გააწევრიანა და ჯამში უკვე დღეს 28 წევრი ქვეყნისგან შედგება ნატო. და ჩვენც 90-იანი წლების დასაწყისში, განსაკუთრებით 94 წლის 23 მარტს, როდესაც ნატომ შეიმუშავა სპეციალური პროგრამა პარტნიორობისა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის, შეუერთდით ნატოსთან თანამშრომლობის ამ დიდ ტალღას,
და შესაბამისად ნატოს გაწევრიანება იყო ერთგვარი მოტივატორი ჩვენთვისაც, იმიტომ რომ ნატო ხედავს თავის მომავალ წევრ ქვეყნებს როგორც პირველ რიგში დემოკრატიული ღირებულებების განხორციელებელ, რეფორმების განხორციელებელ და არა მხოლოდ სამხედრო სფეროში, არამედ ყველა სფეროში საზოგადოებრივი განვითარების. შესაბამისად ეს ამოცანა, რომ ნატოს პარალელურად იმისა, რასაც ქვია ერთის მხრივ შეკავების პოლიტიკა, მაგრამ მეორის მხრივ სტაბილურობის შენარჩუნება, თანამშრომლობა 90-იანი წლების განმავლობაში ნატომ ღირსეულად შეასრულა, დღესაც აგრძელებს ამ პოლიტიკას განსაკუთრებით ჩვენს მიმართ, საქართველოს მიმართ და როდესაც თქვენ მერე მოისმენთ მეორე ლექციას ამ კონკრეტულ მექანიზმებზე ბატონ ვიქტორი მოგახსენებთ. მაგრამ მე მინდა დღეს უკვე თქვენი ყურადღება გავამახვილო უკვე იმ 10 წლეულზე, სადაც ახალი გამოწვევების წინაშე დადგა ნატო. ეს უკავშირდება უკვე 21 საუკუნის დასაწყის და იმ 10 წლეულს, რომელშიც ახლა ვიმყოფებით. თქვენ იცით, რომ ბუქარესტის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდებოდა საქართველოს გაწევრიანების უპირობო გაცხადებას ნატოს წევრი ქვეყნების მხრიდან, მოყვა რუსეთის მხრიდან აგრესია და სწორედ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომი იყო იმის დასტური, რომ რუსეთი არის ერთ-ერთი სერიოზული საფრთხე სწორედ ნატოს გაფართოებისთვის და საფრთხე იმღირებულებებისა, რისთვისაც ნატო შეიქმნა, რაზეც თავში მოგახსენებთ. 2014 წელმა, როდესაც უკვე რუსეთმა განახორციელა, ანუ ეს უკვე ახალწლეულზეა საუბარი, რომელშიც ახლა ვცხოვრობ, რუსეთმა უკვე განახორციელა ანექსია ყირიმის და ოკუპაცია უკრაინის აღმოსავლეთის ორი რეგიონის, პრაქტიკულად ცხადი გახადა, რომ ის, რაც არ მომხდარა ცივი ომის პერიოდში, უკვე რეალობად იქცა. კერძოდ, რეალობის წინაშე დავდექით, როდესაც საერთაშორისო სამართლის ნორმების უხეში დარღვევით ძალის მიერად ირღვევა სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობა, სუვერენიტეტი, რაც ჩვენ გამოვცადეთ, მაგრამ რაც უფრო საგრძნობლად გამოცადა უკრაინის კრიზისის შემდეგ ევროპამ და დღის წესრიგში დადგა ახალი ტრანსფორმაციის პოლიტიკის შემუშავების აუცილებლობა, დღის წესრიგში დადგა ნატოს ამ საფრთხეებთან ადაპტირების აუცილებლობა. და რატო გიყვებით ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ჩვენი რეფორმების მნიშვნელობა სწორედ ამ კონტექსში მინდა დაგანახოთ, რა კონტექსშიც ნატო ავითარებს თავის სტრატეგიულ მიმართულებებს და რა სტრატეგიული მიმართულებების ფარგლებში მივიღეთ ჩვენს ძალიან პრინციპული გადაწყვეტილებები ჩვენი უწყების ტრანსფორმაციისთვის. 2014 წელს ნატომ, განსაკუთრებით უელსის სამიტზე, მიიღო გადაწყვეტილება, რომ შემუშავებულიყო სამოქმედო გეგმა მზადყოფნისა რუსეთიდან მომდინარე საფრთხეების გასამკლავებლად. ეს გეგმა ითვალისწინებდა მაქსიმალურად თავდაცვის მზადყოფნის გაძლიერებას და პირველ რიგში იმ ტრადიციული სტრატეგიის, რითაც ნატო შეიქმნა, კერძოდ შეკავებისა და თავდაცვის პოლიტიკის წინაპლანზე წამოწევას. და სწორედ ჩვენს, ჩვენი რეფორმები ამ სტრატეგიის ფარგლებში დავიწყეთ, იმ 4 მიმართულებების მიხედვით, რა მიმართულებებიც ნატომ განსაზღვრა განსაკუთრებით უელსის სამიტზე და შემდეგ ვარშავის სამიტზე. პირველი, ეს არის სწორედ როგორც წევრი ქვეყნების, ისე პარტნიორი ქვეყნების სამხედრო მზადყოფნის გაძლიერება, ეს არის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება და მდგრადობის უზრუნველყოფა. ჩვენ ამ სტრატეგიულ, მეორე სტრატეგიული მიმართულება ეს გახლავთ, თუმცა თითოეულზე მოკლედ მოგახსენებთ საქართველოში რა გავაკეთეთ ამ მიზნით და რას გეგმავთ. მეორე, ეს გახლავთ თავდაცვითი ბიუჯეტის სწორი განაწილება. თქვენ იცით, რომ ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა ნატოს წევრი ქვეყნების მიმართ არის ის, რომ თავდაცვის ბიუჯეტი იყოს მთლიანი შიდა პროდუქტის 2%, ხოლო
ამ ბიუჯეტის 20% იყოს აღჭურვილობაზე მიმართული და გეტყვით კონკრეტულად რა ნაბიჯები გადავდგით ამ მიმართულებით. მესამე, ეს არის ასევე სტრატეგიული ამოცანა ნატოში, რომ ნატოს წევრი ქვეყნების სამეზობლო პოლიტიკა იყოს მაქსიმალურად უსაფრთხოებასთან დაკავშირებული, შესაბამისად ჩვენც ადეკვატურად პასუხობთ შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების უზრუნველყოფის ამოცანებს ნატოსთან ერთად. და მეოთხე, რაც ასევე ნატოს სტრატეგიული ამოცანა, ეს გახლავთ საერთაშორისო მისიებში გლობალური უსაფრთხოების კუთხით პარტნიორ ქვეყნებთან ასევე ურთიერთობის გაძლიერება და საქართველოს როგორც პარტნიორი ქვეყანა აქტიურად არის ჩართული ამ მისიებში და ამ ოთხივე მიმართულებით ჩვენ მნიშვნელოვან ნაბიჯებს ვდგამთ. პირველი, რაც უკავშირდება ჩვენი სამხედრო მზადყოფნის გაძლიერებას. თქვენ იცით, რომ სამხედრო მზადყოფნის გაძლიერება იზომება რამდენიმე კომპონენტით და მინდა თითოეულ კომპონენტზე ძალიან მოკლედ გითხრათ. პირველი უკავშირდება შემადგენლობას. თქვენ იცით, რომ გარკვეული პრობლემა ჰქონდა ჩვენ სამხედრო ძალებს დაკომპლექტების კუთხით. ნატო სტანდარტია, რომ თითოეული იქნება ეს ბრიგადის დონეზე, ბატალიონის დონეზე, ასეულის დონეზე დაკომპლექტების მაჩვენებელი იყოს 95%. რაც შეეხება უზრუნველყოფის და მხარდამჭერის ელემენტებს, აქ 90-95% და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ ისეთი გადაწყვეტილება, რომ ბატალიონების ზომა იყოს სწორედ ნატო სტანდარტების შესაბამისი. მივიღეთ გადაწყვეტილება ასევე წვეომდელთა სისტემის აღდგენის, რათა სწორედ დაკომპლექტება იყოს ამ პროცენტულ მაჩვენებელთან შესაბამისი. და მინდა ერთი რამ გითხრათ ასევე, კერძოდ ძველი სტრატეგია, რომელიც 4 წელზე იყო დათვლილი, ითვალისწინებდა პროფესიული არმიის ჩამოყალიბებას. კერძოდ ლაპარაკია სამხედრო მიმოხილვის დოკუმენტზე და ჩვენ იმიტომ ავიღეთ აქცენტი შერეულ სისტემაზე, რომ სწორედ ამ გამოწვევებიდან გამომდინარე, როდესაც რუსული საფრთხის შეკავება და თავდაცვის უნარიანობის გაზრდა არის ნომერ პირველი ამოცანა დღეს, აუცილებელი გახდა სწორედ საბრძოლო მზადყოფნის მაქსიმალური გაზრდა, რაც შეიძლებოდა სწორედ წვეომდელთა სისტემის აღდგენით კომპენსირებულიყო. ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ იმ ქვეყნებთან ერთად, რომლებიც ჩვენთან ერთად განიხილავდნენ რა ამ საფრთხის სერიოზულ მასშტაბებს, თვლიდნენ, რომ აუცილებელი იყო გლობალური ჩართულობა, ანუ ეგრეთ წოდებული ტოტალური თავდაცვის კონცეფციის განხორციელება, რომელიც გულისხმობს საზოგადოების და მათ შორის სხვადასხვა უწყებების, რომლის უშუალო კომპეტენცია არ არის თავდაცვა, მაქსიმალურ ჩართულობას კრიზისის ან სხვა კრიტიკული სიტუაციის დროს. აქედან გამომდინარე, სწორედ ჩვენ სხვა ქვეყნებთან ერთად აღვადგინეთ წვეომდელთა სისტემა და დღეს აქტიურად მუშაობთ ასევე რეზერვის სისტემის შექმნაზე. გვაქვს კონკრეტული წინადადებები, უკვე მაისში წარვადგენთ ამ წინადადებებს, საზოგადოების ფართო სპექტრის ჩართულობით ვამუშავებთ, ბუნებრივია, და უკვე საკანონმდებლო ორგანო მიიღებს კონკრეტულ დოკუმენტს, რომელიც შექმნის სამართლებრივ საფუძველს რეზერვის სისტემის შექმნისთვის. ანუ იმ მთავარი ამოცანის ადეკვატურად პასუხისთვის, რასაც ჰქვია ჩვენი სამხედრო მზადყოფნის გაძლიერება, და რომლის მთავარი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სწორედ ადეკვატური დაკომპლექტება ჩვენი სამხედრო ძალების. მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი ასევე სამხედრო მზადყოფნაზე, როცა ვსაუბრობთ, ეს არის აღჭურვილობა. მე თავში მოგახსენებ, რომ ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი ამ 4 მიმართულებისა, სტრატეგიული მიმართულებისა გახლავთ, და ერთგვარი გადაკვეთა მინდა, როდესაც ამ აღჭურვილობის ელემენტზე ვისაუბრებ, სტრატეგიული მიმართულება, მეორე სტრატეგიული მიმართულებაზეც გავაკეთო. კერძოდ, თქვენ მოგახსენეთ, რომ აუცილებელია მოხდეს ფინანსების მიმართვა, რაც შეიძლება მეტი წვრთნებისთვის და რაც შეიძლება მეტი ინფრასტრუქტურისთვის და აღჭურვილობისთვის. ჩვენ მოგვიწია ძალიან არაპოპულარული და მწვავე გადაწყვეტილებების მიღება, რაც ოპტიმიზაციას
და რეორგანიზაციას უკავშირდება როგორც გენშტაბის ისე სამხედრო ძალების სტრუქტურული ერთეულებისა. ძირითადად ეს შეეხო სამოქალაქო პერსონალს და ამ ოპტიმიზაციით დაზოგილი თანხები, რომელიც შეადგენს და ეს არის პრეცედენტო საქართველოს ისტორიაში და ეზოგა რომელიმე სამინისტროს ერთი წლის განმავლობაში აღხელა თანხა, ეს არის 32 მილიონი. და აქედან ბუნებრივია ძირითადად თანხების უმეტესობა მიმართული იქნება წურთნებზე, მიმართული იქნება სასწავლო ინფრასტრუქტურების გაუმჯობესებაზე და სწორედ ამ მიზანს ემსახურება ის მნიშვნელოვანი პროგრამაც, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად წელს იწყება საქართველოში, კერძოდ საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა. თავად სახელწოდებაც ამ პროგრამის ადეკვატურია იმ გამოწვევების საპასუხოდ მიღებული ნაბიჯებისა, რომელიც ნატო მიიღო 2014-2016 წელს სამიტების ფარგლებში, კერძოდ მზადყოფნის გაძლიერებისა, თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისა და ამერიკული პროგრამაც მიზნად ისახავს ჩვენი ფინანსებთან და მათი ფინანსებით მობილიზებით იმ მნიშვნელოვანი ცენტრების მშენებლობას, რაც შემდგომი წლების განმავლობაში 9 ბატალიონის ნატო სტანდარტების შესაბამისად წვნას მოხმარდება. მე გეტყვით, რომ იგეგმება სავარაუდოდ სწორედ ვაზიანში ამ ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, რათა ჩვენს სამხედროებს ჰქონდეთ სწორედ მუდმივ რეჟიმში ნატო სტანდარტების შესაბამისი წვრთნების მიღების შესაძლებლობა. რაც შეეხება იმ სტრატეგიულ მიმართულებას, რაზეც გითხარით, კერძოდ თუ უწინ რეფორმამდე ჩვენი ბიუჯეტის მხოლოდ 2% იყო მიმართული აღჭურვილობაზე და შესაბამისად ამ წვრთნების ინტენსიფიკაციის ასეთ მაღალ ხარისხზე, დღეს უკვე ეს უზრუნველყოფილია, როდესაც ჩვენ ამ ბიუჯეტის თითქმის 6%, ანუ 3-ჯერ მეტი მიმართეთ აღჭურვილობისკენ. მომავალ წლებში ჩვენ გეგმავთ, რომ ის გახდეს 15%, მაგრამ გითხარით, რომ ნატო სტანდარტი არის 20%. ჩვენ ეს ამბიციური გეგმაც გვექნება, როდესაც მიმართავთ თანხებს, მათ შორის ანტისაჰაერო სისტემის შესაძენად. ჩვენ ეს მზაობა გვაქვს და მთავრობას აქვს ასევე მზაობა, რომ დამატებითი თანხები იქნეს გამოყოფილი ასეთი აღჭურვილობის შესაძენად. ასევე ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევთ ანტისატანკო სისტემის ჩამოყალიბებას და შესაბამისად იმ აღჭურვილობაზე აქცენტის გააკეთებას, რომელიც ადეკვატური იქნება რუსული საფრთხეების გასამკლავებლად. ასევე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, როდესაც სამხედრო მზადყოფნაზე ვსაუბრობთ, არის, მე ამაზე უკვე გითხარით, მაგრამ კიდევ ერთხელ შევეხები, ვიმყოფები რა სასწავლო დაწესებულებაში, სამხედრო განათლებისა და სამხედრო წვრთნების ინტენსიფიკაცია. ეს იქნება ორი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, როდესაც ჩვენ სამხედრო მზადყოფნის ამაღლებაზე ვსაუბრობთ და ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა, ბატონ სარდალს აქვს ეს წინადადებები, კონკრეტული წინადადებები, თუ როგორ უნდა მოხდეს ერთის მხრივ სხვადასხვა სკოლების ინტეგრირება, მეორეს მხრივ არსებული სკოლების, განსაკუთრებით სერჟანტთა სკოლაზეა საუბარი, მომზადების ცენტრზე მისი გაძლიერება და რაც შეეხება წვრთნებს, ბუნებრივია წვრთნები იქნება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, როდესაც ლაპარაკია კვალიფიკაციის ამაღლებაზე და საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებაზე და ამ მიმართულებით ჩვენს ამერიკელ კოლეგებთან ერთად, როდესაც ეს პროგრამა საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა სრულად დაიწყებს ამოქმედებას, გეგმავთ თითქმის ყველა ბატალიონის გადამზადებას 3-4 წლის განმავლობაში. ეს არის ასევე მე ახლო მომავალში იგეგმება. ჩვენ იცით, რომ შევქმნით დოქტრინების განვითარების ცენტრი. მე მაქვს ინფორმაცია, რომ უკვე სურს ბატონ სარდალს პრეზენტაცია წარმოადგინოს ახალი დოქტრინებისა, უკვე ამ კვირასაც იქნება შესაძლებელი. ასე რომ ეს სამი კომპონენტი, როდესაც სამხედრო მზადყოფნაზე ვსაუბრობ, კერძოდ ერთი ჩვენი აღჭურვილობა,
როდესაც საუბრობ განათლებაზე, წვრთნაზე და როდესაც საუბრობ დაკომპლექტების ადეკვატურ მაღალ ხარისხზე, იქნება სწორედ ამ 3-4 წლის განმავლობაში უზრუნველყოფილი. რაც შეეხება ერთ-ერთ ასევე ამით ვეცდები მალე დავასრულო, ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ეს არის ნატოს მიერ მიღებული ამ მკაცრი შეკავების პოლიტიკის ფარგლებში ნატოს მეზობელ სივრცეში სტაბილურობის უზრუნველყოფა. ჩვენ როგორც პარტნიორი ქვეყანა შავი ზღვის აუზში ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ვიყოთ ღირსეული და სანდო პარტნიორი. ჩვენ იანვრის თვეში ბატონ ვიქტორს ჰქონდა შესაძლებლობა ნატო საქართველოს კომისიის ფარგლებში წარედგინა ერთობლივად შემუშავებული წინადადებები, თუ რა კომპონენტებში შეგვიძლია ვიყოთ ნატოსთან ერთად თანამონაწილე შავი ზღვის უსაფრთხოების საქმეში, რათა გავზარდოთ ეს უსაფრთხოება მაქსიმალურად და ვიყოთ ადეკვატურად იმის მოპასუხე, რასაც ქვია რუსული საფრთხე, რასაც ქვია სხვადასხვა ფლანგებზე, მათ შორის ბალტიის ზღვაზე და მათ შორის პირველ რიგში ასევე შავი ზღვის ფარგლებში, ამ საფრთხეებზე ადეკვატური პასუხი. ჩვენ ამ მხრივ ჩვენი წინადადებები წარმოადგენთ, მე მგონდა ასევე შესაძლებლობა გავსაუბრებოდი რუმინეთის თავდაცვის მინისტრს და არსებობს მაქსიმალური მზაობა, რომ ეს წინადადებები იქნეს განხილული და შესაბამისად ჩვენი ჩართულობაც იქნეს ადეკვატურად უზრუნველყოფილი. ჩვენ ასევე ჩვენი რეგიონალური უსაფრთხოების თვალსაზრისით მინდა ხაზი გაუსვა იმ პაკეტს, რომელიც ნატოსთან ერთად გვაქვს. ეს არის უელსზე მიღებული, უელსის სამიტის ფარგლებში მიღებული ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, რომელიც რამდენიმე ინიციატივას მოიცავს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა უკავშირდება სწორედ იმ ცენტრის ფუნქციონირებას, რომელიც კწანიში მდებარეობს და რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სწორედ წვრთნების ინტენსიფიკაცია წარმოადგენს, როგორც ნატოს წევრ ქვეყნებთან, ისე პარტნიორ ქვეყნებთან. კერძოდ საუბარია ნატო საქართველოს ერთობლივი წვრთნებისა და შეფასების ცენტრზე. სხვათაშორის მე მინდა ასევე კაი ინფორმაცია გითხრათ, რომ გუშინ ნორვეგიის თავდაცვის მინისტრმა გააჟღერა გზავნილი, რომ ეს ცენტრი გამომდინარე იქიდან, ვარ ძალიან წარმატებული, შეიძლება გამოვიყენოთ მსგავსი ვთქვათ პროექტი სხვა ქვეყნებში. ამ წინადადებით ის აპირებს სკანდინავისა და ბალტის ქვეყნების თავდაცვის ფორმატში საუბარს, რათა საქართველოს მაგალითი იყოს ერთგვარი ექსპორტი ამ პროექტისა სხვა ქვეყნებისთვის, პარტნიორი ქვეყნების ფარგლებში. ასევე კარგი ინფორმაცია ის, რომ რახამ თქვი ამ ფორმატზე, სკანდინავიისა და ბალტიის ქვეყნების თავდაცვის თანამშრომლობის ფორმატზე, თითქმის ყველა მინისტრს, ვისაც შევხვდი, აქვს მზაობა, რომ ჩვენ გავხდეთ ამ ფორმატში ასოცირებული წევრები. ალბათ ეს საკითხი წელს გადაწყდება და ეს ყველაფერი ემსახურება იმ მიზანს, რომ გქონდეს ამ შეკავების პოლიტიკის ფარგლებში ერთნაირი მიდგომები. თქვენ იცით, რომ სწორედ სკანდინავიის ქვეყნების ფარგლებში და ბალტიისპირეთის ქვეყნებმაც მიიღეს გადაწყვეტილებები წვეულანდელთა სისტემის აღდგენისა. ლიტვამ ეს უკვე გააკეთა 2 წლის წინ, შვედეთმა 2 თებერვალს წელს და ლატვია სერიოზულად განიხილავს, ერთადერთი ქვეყანა, რომელიც დარჩა ამ სისტემის გარეშე, თუმცა სერიოზულად განიხილავს მისი შემოღების აუცილებლობას. ასე რომ ამ კონტექსში ხედავთ ჩვენი ტრანსფორმაციისა და ჩვენი უწყებების რეფორმების აუცილებლობას, რა ტრანსფორმაციის წინაშე დგას ზოგადად ნატო სწორედ 2014 წლის შემდეგ უელსისა და ვარშავის სამეზე მიღებული გადაწყვეტილებების შედეგად. ასე რომ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი არის ერთ-ერთი ყველაზე, და ამაზე ბატონ ვიქტორი მოგახსენებთ უფრო კონკრეტულად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მექანიზმი იმისთვის, რომ რეგიონში იყოს სტაბილურობა უზრუნველყოფილი, ანუ ის მესამე სტრატეგიული მიმართულება, რომელიც სამეზობლოში უსაფრთხოების უზრუნველყოფას უკავშირდება, კონკრეტული მექანიზმებით იყოს გარანტირებული. ასევე ჩვენ ვაგრძელებთ ასაკურველია სწორედ რეგიონში უსაფრთხოების მიზნით საერთაშორისო წვრთნებს. გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება მრავალ ეროვნული წვრთნებისა, კერძოდ საუბარია ნოუბელ ფარტნა და იჯალ სპირიტზე, თუმცა არის სურვილი, რომ გაფართოვდეს მონაწილე ქვეყნების რაოდენობა. თქვენ იცით, რომ დაახლოებით 7 წლიანი პაუზის შემდეგ პირველად ვესტუმრეთ
თავდაცვის მინისტრის რანგში უკრაინას, სწორედ ამ კონტექსში, რასაც ქვია სკანდინავია, ბალტიისპირეთის ქვეყნები, საქართველოს თანამშრომლობა და განსაკუთრებით უკრაინის ჩართულობა, როგორც მეზობელი ქვეყნები, რომლებიც რუსეთს ესაზღვრება, რომლებსაც უნდა ჰქონდეთ ერთი სტრატეგია და ერთი მიდგომები სწორედ შეკავების პოლიტიკის ფარგლებში, ამ ქვეყნების ჩართულობა და ინტენსიფიკაცია როგორც სტრატეგიულ მიდგომებში, ისე კონკრეტული წვრთნების ფარგლებში იქნება პრიორიტეტი ჩვენთვის და მათი ჩართულობის მაქსიმალური ხარისხი იქნება უზრუნველყოფილი. ესეც იყო ჩვენი შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა. სხვათაშორის თავად მინისტრიც აპირებს უკვე ორ თვეში გვესტუმროს საქართველოში, პრეზიდენტიც ასრო თანამშრომლობის ხარისხი იქნება ძალიან მაღალი. და ბოლოს ჩვენ საერთაშორისო ანუ ბოლო სტრატეგიული ამოცანა, რაც ნატომ დაისახა და რასაც ჩვენც ასევე ადეკვატურად პასუხობთ, ეს არის ევროკავშირთან განსაკუთრებული ურთიერთობა და საერთაშორისო მისიებში ჩართულობა, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან ჩართულობა. და რატომ იგი ამით დავასრულო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ, ჩვენთვის ნატო ეს არ არის მხოლოდ სამხედრო ალიანსი, ჩვენთვის ნატო არის პირველ რიგში იმ ღირებულებების დაცვის ფერკეტი და მნიშვნელოვანი საფუძველი, რა ღირებულებების დამკვიდრებას ვცდილობ ჩვენ საზოგადოებაში, კერძოდ დემოკრატიული და სამართლებრივი სახელმწიფოს ჩამოყალიბებას, და სწორედ ნატოში გაწევრიანებას ხედავთ როგორც ერთგვარ უსაფრთხოების გარანტს ამ ღირებულებების განხორციელების საქმეში. ამისთვის შეიქმნა ნატო, ამისთვის არის სწორედ მისი ტრანსფორმაციის დღისწესრიგი ისე განსაზღვრული, რომ პირველ რიგში ცხოვრების წესი, დემოკრატიული არჩევანი თითოეული ადამიანის იქნეს დაცული და ამას სჭირდება სწორედ უსაფრთხოება და განსაკუთრებით ისეთი საფრთხეებისგან დაცვა, რომელიც სხვა ცხოვრების წესს, სხვა ღირებულებებს უფრო აღიარებს და რაც ზოგადად საფრთხეს უქმნის ჩვენს დემოკრატიულ განვითარებას. ამიტომ ჩვენ ბუნებრივია იმ გადაწყვეტილებით, რომელიც ევროკავშირმა მიიღო, კერძოდ ჩვენი ევროკავშირთან ურთიერთობის კიდევ მაღალ საფეხურზე აყვანით და უვიზოდ მიმოსვლის უზრუნველყოფა საქართველოს მოქალაქეებისთვის, კიდევ ერთი გარანტია სწორედ და ერთი კომპონენტია სწორედ ნატო საქართველოს და ნატო ევროკავშირის თანამშრომლობის გაძლიერების ფარგლებში და საერთაშორისო მისიებში ჩვენი თანამონაწილეობის მაღალი ხარისხი არის შეუფასებელი, გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკულად ჩვენ ამ მისიებმა მოგცა შესაძლებლობა 12,000 სამხედრო გაწვრთნილი იყო, მიიღო პრაქტიკული გამოცდილება მისიებში, რაც ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი, რა თქმა უნდა, პროფესიული არმიის ჩამოყალიბების საქმეში. ასევე მოკლედ რომ დავასრულო, მინდოდა ძალიან ზოგადად მეთქვა ერთი ის, რომ ნატო სხვადასხვა გამოწვევების წინაშე იდგა თავისი არსებობის პერიოდში. დღეს არსებული გამოწვევები არის უპრეცედენტო, ასეთი არასდროს არ ქონია ნატოს. ნატოს მთავარი ამოცანა სწორედ რუსული საფრთხის შეკავება და ადეკვატური პასუხის გაცემა. ამისთვის რა თქმა უნდა საქართველომაც ადეკვატური ნაბიჯები უნდა გადადგას და ჩვენი რეფორმები და ტრანსფორმაციის პროცესი, რომელიც უწყების ფარგლებში დავიწყეთ და მიმდინარეობს, ემსახურება სწორედ იმ სტრატეგიული ამოცანების განხორციელებას, რაც ნატომ დაისახა უელსისა და ვარშავის სამიტის ფარგლებში, კერძოდ საფრთხის შეკავებას, სამხედრო მზადყოფნის გაძლიერებას, ჩვენი მდგრადობის უზრუნველყოფას, საბიუჯეტო თანხების სამართლიან განაწილებას, მის მიმართვას უფრო აღჭურვილობაზე და თითოეული სამხედროს შესაძლებლობის გაძლიერებაზე, ასევე ჩვენ საერთაშორისო თანამშრომლობის კიდევ ერთხელ გაძლიერებას და ბუნებრივია რეგიონში ნატოსთან ერთად უსაფრთხოების გამყარებას. ეს არის ჩვენი სტრატეგიული ამოცანები რეფორმის ფარგლებში და მე დარწმუნებული ვარ თქვენი აქტიური ჩართულობით, განსაკუთრებით ოფიცრების ჩართულობით, ეს ამოცანები იქნება ადეკვატურად პასუხგაცემული და წარმატებულად შესრულებული. საქართველოს დემოკრატიული ანექსია. როგორია თქვენი შეფასება, რა სხვა რა თქმა უნდა ასე სირიაში ბრძოლი გენერალი გადმონიშნა სამხედრო ოლქის სამხედრო რომელიც აქტიურად აღმოჩნდა სამხედრო ჯგუფებს ოკუპირებული ტერიტორიებს მიმდებარე. რაც შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს, რასაკვირველია შეფასებაში ჩვენ ყველანი ვართ ერთნი. ეს არის რეალურად 2008 წლის ომის შედეგად
ოკუპაცია ჩვენი ქვეყნის, ხოლო ის პროცესები, რომელიც ახლა მიმდინარეობს, არის ფაქტობრივი ანექსია. თქვენი ცით, რომ რუსეთის ფედერაციამ გააფორმა ეგრეთ წოდებული ხელშეკრულებები ინტეგრაციის ამ ორ რეგიონთან, საქართველოს რეგიონებზე საუბარი, რომელიც ითვალისწინებს ეტაპობრივ ინტეგრირებას რუსეთის ფედერაციაში. კერძო, თქვენი ცით, რომ 9 აპრილს იგეგმება რეფერენდუმი იმისთვის, რომ სახელი გადაერქვას სამხრეთ ოსეთს და დაერქვას თქვათ ალანია. მერე შემდეგში იგეგმება ასევე წელს მორიგი რეფერენდუმი რუსეთში ინტეგრირების მიზნით. რასაკვირველია, ამ პროცესებს რუსეთი უწყობს ხელს ყველანაირად. შესაბამისად, როდესაც აფხაზეთშიც ჩამოყალიბდა ერთიანი საჯარისო ნაწილები, რაც ასევე იგეგმება აქაც ცხინვალის რეგიონში, ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ ის პოლიტიკა, რაც დაიწყო რუსეთმა, კერძოდ უკავშირდება ნატოს გაფართოების წინააღმდეგ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. ეს კონკრეტული ნაბიჯები, მიუხედავად იმისა, რომ 1997 წელს ნატოსთან რუსეთმა ეგრეთ წოდებული დაფუძნების აქტს მოაწერა ხელი, ხოლო 2002 წელს რომის დეკლარაციას, რომელიც ითვალისწინებდა მაქსიმალურ თანამშრომლობას, ჩართულობას, დაახლოებას, საერთო უსაფრთხოებისთვის ურთიერთ თანამშრომლობას, იქნა დარღვეული. მეტიც კი, გითხარით, რომ სწორედ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ასეთ აგრესიულ ქმედებებს, ძალისმიერ ქმედებებს ადგილი არ ჰქონია კონტინენტზე და ამის მიზეზი გახლავს სწორედ ნატოს გაფართოების პოლიტიკა, ღია კარის პოლიტიკა. აქ ვთქვით, რომ ჩვენ ბუქარესტის სამიტზე ცალსახად გაცხადდა ნატოს მზაობა, რომ გახდეს საქართველოს წევრი. 2012 წელს ჩიკაგოს სამიტის ფარგლებში უკვე საქართველო სხვა წევრ ქვეყნებთან ერთად ნომერი პირველია, როგორც ასპირანტი ქვეყანა. ასე რომ, მე როდესაც ლექციის ფარგლებში მოგახსენეთ, რომ სწორედ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ, განსაკუთრებით კი 2014 წლის შემდეგ, ნატო მიიღო გადაწყვეტილება, რომ მაქსიმალურად იყოს ორიენტირებული სწორედ თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე, ემსახურება ასეთი ქმედებების, აგრესიული ქმედებების წინააღმდეგ მაქსიმალური უსაფრთხოების გარანტიების შექმნას. კერძოდ, ემსახურება იმას, რომ იყოს სამხედრო წარმომადგენლობა ბალტიის ქვეყნებში და პოლონეთში, შავი ზღვის რეგიონში ჩვენთან თანამშრომლობა იყოს გაძლიერებული. ჩვენი პასუხი არის ამ ქმედებების მიმართ, რასაკვირველია, ჩვენი გაძლიერება თავდაცვის უნარიანობის, რატომ ჩვენს პოლიტიკას დავორქვით, ჩვენი შეკავების პოლიტიკა თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების კუთხით. რატომ? იმიტომ, რომ აგრესორს, ამ შემთხვევაში რუსეთს, უნდა ჰქონდეს ყოველთვის იმის საფუძველი, სანამ კვლავ განახორციელებს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ აგრესიას, ამის მოლოდინი კი ყოველდღიურ რეჟიმში უნდა ჰქონდეს. სწორედ ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა თავდაცვის უწყებაში, რომ ავიცილოთ თავიდან და ამით უზრუნველყოთ მშვიდობა. აცილება კი ასეთი აგრესიის და საფრთხეების არის სწორედ, თუ ხარ ძლიერი, თუ აგრესორი პოტენციურად ფიქრობს იმაზე, რომ თავდასხმის შემთხვევაში მიიღებს მაქსიმალურ ზიანს, ბუნებრივია ის ამ გადაწყვეტილების მიღებამდე დაფიქრდება. სწორედ ჩვენი გაძლიერების, ჩვენი შეკავების პოლიტიკის მთავარი მამოძრავებელი არის აგრესორის შეკავება. სანამ ის თავდასხმას გადაწყვეტს, დაფიქრდეს, რამდენად ძლიერები ვართ, რამდენად ვართ ჩართულები მაქსიმალურად მთელი საზოგადოება ინტეგრირებულად, ფართო სპექტრი იმისთვის, რომ მიიღოს მაქსიმალურად ადეკვატური და მაქსიმალურად ძლიერი პასუხი. რასაკვირველია, არავის არ აქვს ილუზია იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ის პოტენციალი, რომ დავამარცხოთ, მაგრამ ჩვენ უნდა გვქონდეს იმის პოტენციალი, რომ ძალიან ღირსეული და ძალიან ძლიერი პასუხი გავცეთ ნებისმიერ ტერს. აქედან გამომდინარე, ის გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც დავისახეთ, ემსახურება სწორედ მიზანს, რომ ვიყოთ აგრესორის წინააღმდეგ მაქსიმალურად მზადყოფნაში და რაც შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, ჩვენი პოლიტიკა არის, რასაკვირველია, ამ შემკავების პოლიტიკის ფარგლებში ერთადერთი მშვიდობიანი და ერთადერთი
და მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ხალხთა შორის, ჩვენ ძმებს შორის, აფხაზებსა და რუსებს შორის და განსაკუთრებით ჩვენ შორის, ქართველებს შორის შედგეს დიალოგი, ურთიერთობა ყოველგვარი სხვა ქვეყნის ჩარევის გარეშე. ჩვენ ამ მიზნით ვიყენებთ საერთაშორისო ფორმატებს, თქვენ იცით, რომ არსებობს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატი, სულახაც ერთი კვირის წინ იყო 39 რაუნდი ამ მოლაპარაკებებისა, თუმცა რუსეთის ინტერესი გახლავთ ის, რომ ეს ტერიტორიები და ეს ნაბიჯები სწორედ ამას მოწმობს, იქნეს რუსეთის ფედერაციის ალბათ ნაწილი, ამისკენ მიდის სამწუხაროდ ეს ნაბიჯები, მაგრამ აქ ერთადერთი ჩვენი პასუხი არის ჩვენი გაძლიერება, ჩვენი თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება და ბუნებრივია საერთაშორისო ჩართულობის მაღალი ხარისხი, რაც უზრუნველყოფილია ჟენევის საერთაშორისო ფორმატით და რაც ასევე უზრუნველყოფილია ინციდენტებზე რეაგირების მექანიზმით. თქვენ იცით, რომ ეს მექანიზმი არსებობს ორივე რეგიონის მიმართულებით, შარშან ამოქმედ და აფხაზეთთან მიმართებაშიც 4 წლის პაუზის შემდეგ, რათა ცალკეული ინციდენტების განხილვა მოხდეს პრევენციის მიზნით და პრევენციას ყოველთვის ჭირდება დიალოგი, ჩართულობა. თქვენ იცით, რომ ნატოს პოლიტიკაც არის სწორედ რუსეთთან მიმართებაში ორი გზის, ერთი შეკავების, ანუ რაზეც დღეს ვისაუბრე და გაძლიერების პოლიტიკა, რაზეც ჩვენ ვაკეთებთ საქართველოს ფარგლებში და მეორე ეს არის დატოვოს კარები, შანსი, შესაძლებლობა დიალოგისთვის. ჩვენც მომხრევართ ამ დიალოგის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის უზრუნველყოფით. ეს არის საერთაშორისო ნორმების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი და სწორედ ამ ნორმების დაცვას ემსახურება ნატოს არსებობა, ამ ნორმების დაცვას ემსახურება ჩვენი თანამონაწილეობა გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში. ამიტომ ხშირად, როდესაც საჯაროდ მიმართავ მადლიერების სიტყვით ჩვენს ოფიცრებს, ჯარისკაცებს, როდესაც ისინი საერთაშორისო მისიებს ახორციელებენ, ვამბობ, რომ გლობალური უსაფრთხოება, წესრიგზე დაფუძნებული საზოგადოების და მსოფლიოს გამტკიცება, სადაც საერთაშორისო ნორმებია დაცული, სადაც თითოეული ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა უზრუნველყოფილი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ამას ემსახურება სწორედ თითოეულის თანამონაწილეობა საერთაშორისო მისიებში, თითოეული ქართველის, ანუ ემსახურება მსოფლიო და მათ შორის ქართულ საქმეს, საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფის საქმეს. ასე რომ ჩვენ საერთაშორისო ჩართულობით, ნატოსთან თავსებადობის გაზრდით, ჩვენი გაძლიერებით და ამასთან ერთად მშვიდობიანი პოლიტიკით, რაც შეიძლება მაქსიმალური საერთაშორისო ზეწოლით რუსეთზე, იქნება სანქციების პირობებში თუ სხვა, უნდა მოხდეს ამ ტერიტორიების საქართველოს სამართლებრივ სივრცეში დაბრუნება. ეს არის ჩვენი მიზანი და ჩვენ თანამიმდევრული პოლიტიკით, ბუნებრივია, ამ მიზანს პრაგმატული პოლიტიკით მივახცევთ. რომ გამოვიწოთ რუსეთის ფაქტორი და არის ძირითადი მიმართულება, თუ გამოვრიცხეთ, მე გითხარით, რომ 90-იანი წლებიდან ნატოს მთავარი ურთიერთობის კრიტერიუმი სხვა ქვეყნებთან, რომელიც წასულში ერთგვარ მტერს წარმოადგენდა მისთვის, იყო უკვე თანამშრომლობა და თანამონაწილეობა. 94 წლიდან ეგრეთ წოდებული მშვიდობისათვის პარტნიორობის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებდა 16 წევრის ქვეყნების პლუს ერთი პარტნიორი ფორმატი, გულისხმობდა იმას, რომ ამ პარტნიორი ქვეყნებისთვის, რომელსაც აქვს ამბიცია გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა, ნატო იყოს მიმზიდველი არამხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით, კერძოდ ხელშეკრულების მეხუთე მუხლის ამოქმედების ინტერესებიდან გამომდინარე, თავდასხმის შემთხვევაში ყველა ერთად პასუხობს, არამედ ნატომ ცალსახად უთხრა თითოეულ კანდიდატს, ასპირანტს, პარტნიორ ქვეყანას, რომ დემოკრატიული რეფორმების გატარება, დემოკრატიული ღირებულებების ცხოვრებაში დამკვიდრება არის ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი იმისთვის, რომ იყო ნატოს ღირსეული პარტნიორი და შემდგომში მისი ალიანსის წევრი ქვეყანა. ამიტომ თქვენ კონკრეტულ კითხვაზე კონკრეტულ პასუხს თუ გავცემთ, რუსეთის გამორიცხვის პირობებშიო, არის სწორედ ამ პროცესების, რეფორმატორული პროცესების გაძლიერება. ამიტომ ვართ ჩვენ ნომერ პირველი ასპირანტი ქვეყანა ნატოსთვის და ნატო 2008 წელსაც
და დღესაც 2016 წლის კომუნიკეში, ვარშავის სამიზნე მიღებულ კომუნიკეში ცალსახად აცხადებს, რომ საქართველოს და ამაზე ბატონო ვიქტორმა კონკრეტულად მოგახსენათ, რომ მეტიც კი უკვე 2016 წელს საუბარია კონკრეტული ინსტრუმენტების არსებობაზე და ამ ინსტრუმენტებში მხოლოდ სამხედრო ინსტრუმენტები არ იგულისხმება ბუნებრივია, სამხედრო მექანიზმი უთანამშრომლობის, არამედ მთავარი, რითაც იწყება ხელშეკრულება, ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების პრეამბულა არის ის, რომ ის ეფუძნება ეს სახელმწიფოები საერთო ღირებულებებს და პრინციპებს. ეს პრინციპები არის სწორედ დემოკრატიის და სამართლებრივი სახელმწიფოს მშენებლობა. ამიტომ მთავარი პასუხი თქვენ კითხვაზე არის სწორედ ამ მიმართულებით რეფორმების გაძლიერება, ამ მიმართულებით ღირებულებების დამკვიდრება, რაც არის მთავარი გარანტი ჩვენი ნატოში გაწევრიანებისთვის. თუმცა ნატოში გაწევრიანებას უნდა საერთო გადაწყვეტილება, ანუ საერთო კონსენსუსის საფუძველზე. არის გარკვეული, და თქვენ იცით ჩემზე კარგად, გარემოებები, სადაც ეს კონსენსუსი ვერ იქნა მიღწეული, თუმცა იმ თვალსაზრისით, რასაც ქვია ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული პროცესების აღიარება, ამაში გამონაკლისი არ არსებობს. ყველა თანხდება, ყველას ნატო წევრი ქვეყანა, აქ ლაპარაკია რამდენად შეიძლება სამხედრო ალიანსის წევრი ქვეყანა გახდეს საქართველო, რომელსაც თავდასხმის შემთხვევაში სხვა ქვეყანას ვალდებულებას უჩენს იყოს ასევე მონაწილე, თქვათ, საომარი მოქმედებებისა. ცალკეული ქვეყანა ფიქრობს გარკვეული, თქვათ, თავშეკავებით, ამ მიმართულებით, მაგრამ თითოეული წევრი ქვეყანა აღიარებს ჩვენს წარმატებას და იმ კრიტერიუმებს, რაც მე გითხარით, როგორც მთავარი საფუძველი ჩვენი გაწევრიანებისა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც მე თავში გითხარით, ნატო სტრატეგიისთვის, რომ უპასუხოს ამ გამოწვევებს, გახლავთ მდგრადობის პრინციპი. ეს პრინციპი მხოლოდ სამხედრო სფეროს არ უკავშირდება, არამედ გულისხმობს კომბინაცია სხვადასხვა ელემენტების, როგორც სამხედრო, ისე სამოქალაქო ელემენტების კომბინაციას. როდესაც მე თქვენ გითხარით ფართო ჩართულობა კრიზისის ან სხვა შემთხვევებში საზოგადოების ხედველობაში მქონდა არამხოლოდ სამხედრო კომპონენტი, არამედ სხვა დამხმარე მხარდამჭერი უზრუნველყოფის ელემენტების და არამხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით. ასევე ხედველობაში მქონდა უცხებათა შორის თანამშრომლობის მაღალი ხარისხი. ასევე მდგრადობა, სწორედ ვარშავის სამიზნე ამაზე განსაკუთრებულად გაკეთდა აქცენტი, გულისხმობს სამხედრო და სამოქალაქო საზოგადოების კომბინაციას, რათა და სხვადასხვა ბატონო ვიქტორმა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა თქვა, როდესაც სტრატეგიაზე გამახვილა ბოლოს ყურადღება სტრატეგიული კომუნიკაციის გეგმაზე. მდგრადობა ჩვენ უნდა გვესმოდეს პირველ რიგში ჩვენი ცნობიერების სიძლიერეში, ჩვენი ნატოში გაწევრიანების მნიშვნელობის გააზრებაში. ვერც ერთი იარაღი, რაც არ უნდა ტექნიკურად იყოს დახვეწილი, ვერ შეედრება საზოგადოების ცნობიერების სიძლიერეს, რომ მას სურს თავის დაცვა, მას სურს თავის ღირსების დაცვა, მას სურს თავისი ქვეყნის დაცვა. სწორედ ეს შინაგანი ცნობიერება და აღქმა რეალობის უზრუნველყოფს ყველაზე მდგრადობას საზოგადოების. ამიტომ ბუნებრივია სამხედრო კომპონენტთან ერთად სამოქალაქო კომპონენტის კომბინაცია სწავლების პროცესში არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ამ მიმართულებით ბუნებრივია და მათ შორის, როდესაც ვსაუბრობთ წუთნებზე, ხედულობაში გვაქვს სწორედ ინტეგრირება სხვადასხვა უწყებების და არამხოლოდ თავდაცვის უწყების, მათ შორის სტრატეგიული კომუნიკაციის ნაწილში სახელმწიფო მინისტრი იქნება აქტიურად თავის აპარატთან ჩართული, შინაგან საქმეთა სამინისტრო და არამხოლოდ ძალოვანი, სოფლის მეურნეობის სამინისტროს დასაკეთებს როგორც ზურგში დამხმარე უწყება სხვა უწყებებთან ერთად და საზოგადოების ფართო ჩართულება, რაც სამოქალაქო განათლებით მიიღწევა, იმის მნიშვნელობის გააზრებით მიიღწევა, თუ რატო გჭირდება ნატო და თითოეულის მზაობა. თაი მაგალითად ფინეთი არ ჩემთვის სამაგალითო ქვეყანა, მართალია არ არის ნატოს წევრი ქვეყანა, მაგრამ ისტორიულად ამ ქვეყანას აქვს ლეგიტიმაცია იმისა, რომ არ დასვას კითხვა თუ რატო უნდა წავიდეს როგორ წევამდელი ჯარში მოქალაქე. ჩემთვის ეს არის სამაგალითო ქვეყანა, ეს არის ისტორიულად ჩამოყალიბებული ლეგიტიმური მზაობა
საფრთხის შემთხვევაში ღირსეულ პასუხი გასცეს მეზობელ დიდ ქვეყანას. მიუხედავად კომფორტისა, რაც იქ არის უზრუნველყოფილი, მიუხედავად განვითარებისა, რომელიც ძალიან შორს არის ჩვენთან შედარებით, მაგრამ აქვს სწორედ მდგრადობის უძლიერესი ხარისხი. და აქედან გამომდინარე, ამ კომბინაციას აქვს დიდი მნიშვნელობა, თუმცა ერთი კიდევ მინდა ვთქვა, რომ როდესაც სამხედრო კომპონენტია გასაუმჯობესებელი, მით უფრო სამხედრო სასწავლებელში, ამაზე აქცენტის გაკეთებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტის სახით, ამის დასახვა იქნება ჩვენთვის ყველაზე პრიორიტეტული. აი მაგალითად, როდესაც ლიცეუმშიც გახდით, პირველი კითხვა, რაც დავსვი, ძალიან კარგია ზოგადად, როდესაც 98% ვინც ამთავრებს ლიცეუმს აბარებს ეროვნულ გამოცდებს, მაგრამ რესურსი არის თავდაცვის უწყებისთვის მომზადებული, თუ ზოგადად ეს ვალდებულება არ არის, რომ იყოს თავდაცვის უწყების თანამშრომელი მომავალში, ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროს ეს სისტემაზე, რომელიც ამ კარიერულ ინსტიტუციურ წინსვლას ყოველგვარი სუბიექტური ჩარევის გარეშე უზრუნველყოფს, რომელიც დამოკიდებული იქნება თითოეულის კვალიფიკაციაზე და განსაკუთრებით ჩვენ სამხედრო უწყებაში სამხედრო კვალიფიკაციის პრიორიტეტულობაზე. მე ვიცი, რომ რექტორი ამ მიმართულებით სწორედ ნაბიჯებს დგამს, სწორედ სამხედრო კომპონენტის გაძლიერების მიმართულებით, თუმცა არა იმის ხარჯზე, რომ უარი ვთქვათ სამოქალაქო კომპონენტზე. ბუნებრივია, მდგრადობა გულისხმობს ორივეს, გულისხმობს როგორც სამხედრო, ისე სამოქალაქო კომპონენტს, და პირველ რიგში გულისხმობს დასაკვირველია იმის გაზიარებას, თუ რას ქვია დემოკრატია, რას ქვია სამართლებრივი სახელმწიფო. და ეს არა მხოლოდ აქაურმა მსმენელმა, არამედ თითოეულმა ჯარისკაცმა, თავდაცვის მინისტრიდან დაწყებული, თუ დამთავრებული თავდაცვის მინისტრით გავიაზროთ ერთად მნიშვნელობა, რომ ეს ჩვენ გვჭირდება. და პირველ რიგში ეს სწორედ სასწავლო დაწესებულებებმა უნდა უზრუნველყოს. მე მაინტერესებს, არის თუ არა საქართველოს ერთგვარი შეცდომა, როდესაც ამ ოქტომბერს. მე ვფიქრობ, იმდენად არა დასახელებაშია პრობლემა, არამედ რუსეთის აგრესიაში, ასე რომ რაცა უნდა სწორად უწოდოთ რეგიონს, რაცა უნდა ჩვენ ყველამ, თუ გინდა რეგიონის მაცხოვრებელს, ჰქონდეს სურვილი საერთო დასახელებაზე შევთანხმდეთ, თუ რუსული აგრესია იქნება რეგიონში, ბუნებრივია დასახელებით მარტო პრობლემას ვერ მოვაგვაროთ. მე აბსოლუტურად ვიზიარებ პათოს, დასაკვირველია უნდა იყოს ისტორიული სახელწოდება, მაგრამ ეს მხოლოდ დასაკვირველია არ იქნება გარანტი იმისა, რომ იქ კონფლიქტს არ ქონდეს ადგილი და იქ პრობლემა მოგვარდეს. პრობლემის არსი არის რუსეთის მიერ განხორციელებული ამ რეგიონების ოკუპაცია. და დეოკუპაციის დროს უკვე შეგვიძლია საერთო სახელზე შევთანხმდეთ. მიღებული იქნა გადაწყვეტილება შავ ზღვის საქმეების საქმეთან დაკავშირებით. როგორც თქვენ გზანით აგრეთვე საქართველოს საქმეთაში ჩართული ამ პროცესში, რადგანაც ეს ყველაფერი გადაწყვეტილებას დამოკიდებული გამომდინარე იყო რუსეთის საკუთარი ძალების წარმომადგენლობის გაძლიერებით შავ ზღვის რეგიონში. მაინტერესებს საქართველოს რა როლი დაეკისრება აღნიშნულ შავ ზღვის საქმეთაში სტრატეგიის განხორციელების შემდეგ. დიახ, მართებულად აღნიშნეთ, რომ სამხედრო წარმომადგენლობა, განსაკუთრებით აღმოსავლეთში, ევროპის აღმოსავლეთში იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ვარშავის სამიტის ფარგლებში. კონკრეტული შედეგები უკვე გვაქვს, როდესაც ცალკეული ბატალიონები ცხრათვიანი როტაციის ფარგლებში წარმოდგენილები არიან ბალტიისპირეთსა და პოლონეთის ქვეყნებში. ასევე მნიშვნელოვანი იყო შავი ზღვის საუში უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ამაზე საჯაროდ გაცხადდა, ჩვენ თავიდანვე ვიყავით ჩართულები სტრატეგიულ დისკუსიებში, ამაზეც ჩვენს განცხადებებში ვაკეთებდით აქცენტს, და ამ დისკუსიების შედეგად ჩვენ წარმოადგენთ გარკვეული წინადადებები, თუ რა მიმართულებით შეიძლება საქართველო იყოს ჩართული ამ უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში შავი ზღვის რეგიონში. ეს წინადადებები მე გითხარით ლექციის ფარგლებში იქნა წარდგენილი ჯერ კიდევ იანვარში, ამ წლის იანვარში, ბატონ ვიქტორს ჰქონდა პატივი სწორედ ნატოს საქართველოს კომისიის ფარგლებში წარედგინა ეს წინადადებები, ერთობლივად შემუშავებული, რომელიც მოიცავს სამი მიმართულებით, იქნება საზღვაო, საჰაერო თუ სახმელეთო მიმართულებით ჩვენს ჩართულობას ნატოს წევრ ქვეყნებთან ერთად. მე რამდენიმეს გეტყვით, მაგალითად რუმინეთში იქნება მრავალეროვნული ბრიგადა,
შესაბამისად შტაბი და ჩვენ მზად ვართ რომ კოორდინაციის მიზნით წარმოვიდგინოთ ჩვენი ოფიცრები ამ შტაბში, რათა კომუნიკაცია იყოს ყოველდღიური. ჩვენ მზად ვართ ასევე რაც შეეხება საზღვაო ასპექტს, მეტი ჩართულობით, მეტი წვრთნებში მონაწილეობით უზრუნველყოთ ჩვენი მონაწილეობა საერთო, რათა თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, იქნეს ერთგვარი ბალანსი უზრუნველყოფილი, სწორედ უსაფრთხოება შეიძლება არა ერთი მხრიდან ამ შემთხვევაში რუსეთის სამხედრო ძალებიდან მონოპოლია მთლიანად სივრცის, არამედ ბალანსი, ანუ მისი შეკავება, სწორედ შეკავებას უზრუნველყოფს ის, რომ მეტი გემი იყოს ჩვენს წლებში ნატოს წევრი ქვეყნების. ეს პროცესი სხვათაშორის ძალიან დინამიურია და ინტენსიფიცირებულია, ანუ უფრო მაღალხარისხშია გემების ვიზიტი, ვიდრე წარსულ წლებს შევადარებთ. მათ შორის მე ახალ ინფორმაციასაც გეტყვით, რომ კანადაც გამოხატავს მზადყოფნას სამხედრო გემით შემოვიდეს ჩვენს ტერიტორიულ წყლებში, ჩვენთან ერთად ჩაატაროს წვრთნები. საფრანგეთიც აძლიერებს თავის წარმომადგენლობას, იცით რომ ძალიან კარგი პრაქტიკა გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. და რაც შეეხება სახმელეთო კომპონენტს, აი გუშინ გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა ნორვეგიის თავდაცვის მინისტრმა და მინდა ეს ედგარო კიდევ ერთხელ გავიმეორო. ის წარმატებული პროექტი, რომელიც გვაქვს JTEC-ის სახით, ანუ საქართველოს ნატოს ერთობლივი წვრთნისა და შეფასების ცენტრის სახით, წამიში უნდა რომ გახდეს ერთგვარი ექსპორტი სხვა ქვეყნებისთვის. იმიტომ რომ ნორვეგიას აქვს დიდი წვლილი ამ საქმეში შეტანილი, როგორც ფინანსურად, ისე დღესაც, იცით რომ იქ ორი ხელმძღვანელი, ერთი ქართველი ოფიცერი და მეორე საერთაშორისო წარმომადგენელი არის სწორედ ნორვეგიელი. აქედან გამომდინარე, ესა ერთგვარი აღიარება და შესაძლებლობა მომავალში, რომ ეს ერთობლივი შეფასებისა და წვრთნების ცენტრი გაფართოვდეს ფუნქციონალურად, კერძოდ იყოს ერთგვარი პარტნიორებისთვისაც შესაძლებლობა, რომ წინასწარ წვრთნები გაიარონ, სანამ საერთაშორისო მისიებში ჩაერთვებიან, როგორც პარტნიორი, ისე ალიანსის წევრი ქვეყნები. ამიტომ ჩვენი პრინციპი, რომელიც უკავშირდება იმას, რომ იყოს, და ამაზე ბატონო სტოლტენბერგმაც ხშირად ბრძანა, მეტი ნატო საქართველოში, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და უმნიშვნელოვანესი გარანტია თავისი წვრთნები, თავისი ოფიცრების რაოდენობით თუ თავისი აი ამ თანამშრომლობის მაღალი დინამიკით, იყოს მნიშვნელოვანი გარანტია იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ დაცულები აგრესორისგან. მაგრამ კიდევ ერთხელ ვასრულებ ამით, მთავარი გარანტია არის სწორედ ჩვენი სამხედრო მზადყოფნის და თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება. ჩვენ ამ მიმართულებით პრინციპულ ნაბიჯებს ვდგამთ და მომავალში სწორედ ჩვენი მიზანი არის მათ შორის მდგრადობის გაძლიერება, ანუ სამოქალაქო ჩართულობის, სტრატეგიული კომუნიკაციის გაძლიერება, რათა ჩვენ ყველანი ვიყოთ აგრესორის შემოტევის შემთხვევაში მზად, ადეკვატური და ღირსეული პასუხისთვის. რას ემსახურება ეს? ყველაზე კარგი პრევენცია არის სწორედ ჩვენი სიძლიერე, რათა აგრესორს აზრადაც არ მოუვიდეს თავს დაესხას უკვე ძლიერ, როგორც სამხედრო შეიარაღებით, ისე სულისკვეთებით ყოველთვის ვიყავით ძლიერი, უბრალოდ ჩვენი შემადგენლობით და ჩვენი მაღალი კვალიფიკაციის ხარისხით ღირსეული პასუხი გავცეთ ჩვენს აგრესორს, რაც ბუნებრივი ყველაზე საუკეთესო პრევენცია იქნება მისი შეკავებისთვის, ჩვენი სიძლიერე. დიდი მადლობა.